რაც მე შეიძლება მივიდე ხშირად, მაგრამ ეხლა მოდი ერთად ვილაპარაკოთ ამაზე ძალიან ცოტა ხნით. ვარ დაკავ. პირველ რიგში მინდა გითხრათ ასეთი რამ, რომ მართლა ჩვენ ცნობიერებაში ხშირად ასოცირებულია რაღაც საკვებ პროდუქტებთან დაკავშირებით, რომ თითქოს ეს ამ საკვებისგან თუ შევიკავებ, ეს მართლა არის. თუ არ შევიკავებ, მაშინ არ არის მართლა. თითქოს ეხლა ღმერთი ზის და ესე იგი ცხრილი აქვს გაკეთებული, ვინ ხაშლამა შეჭამეთ ეხლა და ვინ სულგუნი დააყოლეთ და მეტი საქმე არ არის. არ იფიქროთ ეს ასე რომ არის ჩემი ძვირფასი. არავითარ შემთხვევაში მართლა არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ საკვების შეზღუდვას ადამიანის ცხოვრებაში. მე გეტყვით, როგორ მინდა თქვენი მართლა დავინახოთ, როგორი მინდა რომ თქვენი მართლა იყოს. აი ეხლავე გეტყვით ამის შესახებ და ამის მერე იფიქრეთ თქვენ, როგორ უნდა იმართლოთ და როგორ უნდა გაატაროთ ეს მართლა. თუ თქვენ შეძლეთ ამ მართლის განმავლობაში, რომ ორ გუნდურავე ადამიანს ერთმანეთთან შეარიგებთ, ყოველდღე ჭამეთ რაც გაგიხარდებათ და მე თქვენ გაზიარებთ ყოველდღეს. აი ამის პირობას გაძლევთ. მე კი რა გავაკეთებ? თუ თქვენ შეარიგებთ მოჭუბარ ძალ დედამთილს, ან სიძეც და სიძეს, ან მეზობლებს, ან მეგობრებს, რომლებიც ასე დაპირისპირებული არიან ერთმანეთთან, თქვენ შეგიძლიათ მოგვიდეთ და ეზიაროთ. ამას მიავიღებ ჩემს თავზე, რაც გინდათ ისმენთ. ამიტომაც მართლა თქვენ იყოს ის, რომელი მართლაც სულთან არის დაკავშირებული და არა ხორცთან. და სულიერი მართლა არის სწორედ ეს ჩემო ძვირფასო, რომ როდესაც შენ ვიღაცის ტკივილი ტკივა, ვიღაცის ტკივილის განცდა შეგიძლია, ვიღაცის ამბის გულთან ახლოს ვიტანა შეგიძლია, ასეთი მართლა მინდა მე თქვენგან და არა ისეთი, რომ მამაო შეიძლება რაღაცა უძმურად ვარ და ხაჭო ჭამო. ხაჭო კი არა, რაც გინდა ის უნდა ჭამო. ოღონდაც ეს არ უნდა გააკეთო არავითარ შემთხვევაში, რომ როდესაც შენი აზრი არ ემთხვევა ვიღაცის აზრს, ამის გამო ადამიანის დალანცვა შეგეძლოს. ეს სოციალური ქსელები დამღუპველი აღმოჩნდა, ვითომ ხომ უფრო დამაახლოვებელი და ყოფილიყო ადამიანების ერთმანეთის მიმართ და რაღაცნაირად უფრო ახლოს ხონდა ყოფილიყვნენ ადამიანები ერთმანეთთან. პირიქით არის ჩემო კარგი. და ნახეთ, ჩვენ ვერ ვისწავლეთ ერთი რამ, სხვათა შორის მე მჭირდა ეს და ეხლა ღვთისმსალობით აღარ ვკამათობ ამ საკითხებზე. ადამიანი, რომელიც არ ეთანხმება ჩემს აზრს, მე მას აღარ ვეკამათობ. რატომ იცი? ღმერთმა მისცა მას თავისუფალინება, ის ასე უნდა რომ ფიქრობდეს და ფიქრობს ასე. თქვენ რატომ უმტკიცებთ მას, რომ სხვანაირად იფიქროს? დაანებეთ რა. თქვენ როგორც ფიქრობთ, თუ თქვენ ეს სიმართლეთ მიგაჩნიათ, პირველ რიგში სახარებასთან შეათანხმეთ. რომ შეთანხმებულია თუ არა ეს თქვენი ფიქრი, თანხმობაში მოდის თუ არა სახარებასთან, რომ წინააღმდეგობაში არ იყოს მასთან. ამიტომ თუ ეს ყველაფერი თანხმობაშია, იმ ადამიანსაც აქვს საწინააღმდეგოს ფიქრის უფლება. იფიქროს ისე როგორც უნდა და თქვენ ერთი მოვალეობა გექნებათ მხოლოდ და მხოლოდ. ამიტომაც თუ შეძლებთ, რომ არ გალანძღოთ ადამიანი განსხვავებული აზრის გამო, იცოდეთ რომ ესეც მართლაა. თუ შეძლებთ იმას, რომ თავი შეიკავოთ, როდესაც ის გაგლანძღავს განსხვავებული აზრის გამო და თქვენ პასუხს არ გასცემთ, ესეც მართლაა, რაც გინდა ჭამეთ, რაც გაგიხარდებათ ის მიიღეთ. ოღონდაც ამას თუ გააკეთებთ, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ეწინააღმდეგება სახარების სულს, ეს ნამდვილად ეწინააღმდეგება ქრისტეს მიერ სულს და პირველ რიგში ეწინააღმდეგება იცით რას? რისთვისაც ვართ მოწოდებულები. ადამიანობას ეწინააღმდეგება. ეს ადამიანობა არ არის, როდესაც შენ საწინააღმდეგო აზრის გამო შეგიძლია მსგავსი შეურაცხყოფა მიაყენო ნებისმიერ სხვას. არ არის მნიშვნელობა ეს. უცხო ტომელია, შენი თანამემამულეა, მეზობელია თუ ესე იგი ოჯახის წევრი. ამიტომაც ჩემო ძვირფასებო, მართლას ასე მიუნდებით და აუცილებელი პირობა კიდევ ერთი რა არის მართლაში ჩვენ თქვით, რომ ერთია როგორ ვიმართლობთ და მეორეა როგორ ვაპატიოთ. პატიებასაც ხომ რაღაცა თავისი საფეხურები გააჩნია. პატიება ესე არ არის, რომ რაღაცამ შეიძლება ძალიან გაწყენდეს და არ ხარ ეხლა ესეთი სულიერების, რომ მაშინვე მოტრიალდე და ისე მიყვარხარ, ეხლა შენი გულისთვის თავს გავწირავ, შეიძლება არ შეგეძლოს არც ამისი თქმა
და თუ გამის გაკეთება არ შეგიძლია მის მეფეს თვით არ უნდა თქვა. ამიტომაც მასაც გააჩნია რაღაცა საფეხურები და ჩვენ ამ საფეხურებზე ეკლესიას ყოველთვის ესე წინ ავყავართ. და უნდა აგვიყვანოს ასე, აი ამ მითევებამ, რომ პირველია, როდესაც ადამიანმა გაწყენინა, რომ არ გძულდეს, ან არ შეგძულდეს, თქვენამდე არ გძულდა, არ შეგძულდეს. მეორე არის ის, რომ სამაგიეროს გადახდას არ მოიგონება რაღაცა შემთხვევაში. მესამე არის ის, რომ უკვე დაივიწყებთ იმას, რაც მან გაწყენინა. და მეოთხე არის ის, რომ ნამდვილად შეიყვარებ ისე, როგორც საკუთარ ოჯახის წევრს და თავად ანაცვალებ მას. ოღონდ ამას ეს პირდაპირ უკუღმიდან გვინდა ჩვენ დაწყება და ხშირად შენდობა ასე გვესმის, რომ იქიდან გვინდა დავიწყოთ პირდაპირ და არ ხდება ესე შემოძვირფასება. ადამიანები ვართ ჩვენ და ემოციები გვაქვს და მესმის ყველას ეს ემოციები, იმიტომ რომ არც მე ვარ წიდან შემოღრებული ანგელოზი და ყველა ის ემოცია, რაც თქვენ გაქვს აბსოლუტურად მეც მაქვს. ამიტომაც სწორედ ასე გირჩევთ შენდობა მივცეთ ერთმანეთს და არა ტრაფარეთურად რომ გამოვავალთ და ვიცით მაპატიეთ, მეც მაპატიეთ და აქედან გავალთ მერე და ამუშავდება ჩვენი ესე იგი მანქანები. შენ რომ ასე ვიქნებ, ასეთი ხარ, ამას არ ეპატე, შენ სამშობლოს მოღალატე ხარ, შენ ესე იგი ეკლესიის მოღალატე ხარ, შენ ასეთი ხარ და შენ ესეთი ხარ. გაანებეთ თავი ამას. გაჩერდით, მე ამას გირჩევ. ამ მართვაში მაინც შეძლებთ ეს იყოს თქვენთვის მართვა. დაივიწყეთ ხუან კარლოს მერამდენესობისგან მერამდენეშვილი ყავს ამ სერიალების ყურება და აიღეთ ხელში ბიბლია და სახარება. იკითხეთ მთელი მართვის განმავლობაში და ეს იქნება თქვენი მართვა. ვინც ვერ მართლობს, საკვებით ხელში ეჭიროს ბიბლია და კითხულობდეს ბიბლიურ წიგნებს. ვისაც შეუძლია ყვებითაც იმართლოს, ყვებითაც უნდა იმართლოს. ვისაც რა ძალის, ვისაც რა სიმძიმის აღება შეუძლია თავის თავზე, ყველა მასე უნდა იმართლოს და ყველა მასე უნდა იღვაწოს. ნუ დაივალდებულებ თქვენს თავს ისეთ რამეში, რაც არ შეგიძლიათ, თორემ წელში გაგწყვიტავთ ეს ამბავი, იმიტომ რომ შევძლებთ მე რომ არ მჭამო ხორცი, სამაგიეროდ ვაგინებ ყველას, ვინც განსხვავებული აზრისაა ჩემს ირგვლივ. და ბოლოს, რომელი მართვა, რომელი მოღვაწეობა, რომელი ასკეტიკა თქვენ წარმოგიდგენიათ ლიტურგიის გარეშე, ევქარისტიის გარეშე, ესეთი რამ არ არსებობს. ქრისტიანულ მოძღვრებაში მსგავსი ცნება არ არსებობს, იმიტომ რომ შენ თუ ხარ ამ ყველაფერში გინდა იქ ჩართული, მხოლოდ და მხოლოდ ევქარისტიის საშუალებით არის ეს. ამიტომაც მოსაკურთხევა გეძლევა. ისე იმართულეთ, როგორც შეგიძლიათ და ჩემი რჩევები იმედი მაქვს, რომ დაიმახსოვრეთ და გაითვალისწინეთ ამ საკვებთან მიმართებაში ნაკლები ყურადღება და მთავარი ყურადღება ადამიანებთან ურთიერთობაში და ზიარება ყოველ კვირას და ყოველ დღესასწაულზე. რა თქმა უნდა, აღდგომის ჩათვლით, ახსარება თუ გეძნობებათ, მე აქავარ, არსად არ მივდივარ, მოძღვრები აქ არიან, ყველანი ვინც გემსახურებიან ნამდვილად კეთილსინდისიერად, ამიტომაც ჩააბარეთ ახსარება, თუ ახსარება გექნებათ, თუ არა და ნუ შეაწუხებთ თქვენ უბრალოდ მოძღვარს, რომ ისე მოვედი ახლა და არაფერი მაქვს უბრალოდ მიგით. მაკუთხე მამა უნდა ვეზიარო. არ არის მეტი არაფერი საჭირო. მაკუთხე მამა უნდა ვეზიარო, იმიტომ რომ 2 დღის უკან ახსარება აქვს, თუ 3 დღის უკან აღარ არის საჭირო ეს ფორმალობა თუ გადავაქცევთ ამას, რომ აუცილებლად ვიღაცა მოლარება გადაფაროს თავზე, ეზიარეთ და გაცნობიერებული და გააზრებული ახსარება თქვით, თუნდაც 2 ან 3 კვირაში ერთხელ. გასაგებია?